fille dans mon comic strip. Viens faire des bulles, viens faire des. Chem saqarov khalakshi. Chem tis assotsirdeba siqarovtan, modastan, khelonebastan da qvelaze tavisuplad tsam khalakshi vtsnob taws. Ლუვრი სეზო არის ჩემი საყვარელი ადგილი. ძალიან მომწონს თანამედროვე ხელოვნებაც, მაგრამ აი რენესანსზე ვიჟდები. მე ვარ ფაკო ნასვიშვილი, მოდელი, სტუდენტი და რა კიდე მოგზაური. ჩემი სამოდელო კარიერა იწყება პარიზიდან, ესე ვთვლი მე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი წარმატებები პარიზში მქონდა. და ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემ ცხოვრებაში პარიზში გავიარე. მე საჩის ჩვენება იყო პირველი ჩვენება ჩემთვის და მე იყო ძიორი, არმანი, ელისააბი და ასე შემდეგ. პარიზის შემდეგ გადავედი ლონდონში, ლონდონის ფეშენ ვიქსეც გამოვედი რამოდენიმე ბრენდის ჩვენებაზე. ძალიან ბევრი გადაღებები მქონდა ჟურნალების კომერციული და ასე შემდეგ მე დაინტერესება წამოვიდა გერმანიის სააგენტოებიდან, ესპანეთიდანაც. მე ვთვლი, რომ მართლაც გამიმართლა, იმიტომ რომ უსაზღვრო კონკურენცია ამ სფეროში და თან როდესაც მე საჩის კასტინგზე მივედი, ვიცოდი, რომ ერთადერთი ნიუ ფეისი ჭირდებოდა ჩვენებაზე და მართლა ვარ ვფიქრები, რომ იმდენი 400 მოდელიდან შეიძლება მივყოფილიყავი ის ერთი ნიუ ფეისი, რომელიც ამ ჩვენებაზე გამოვიდოდა. სამოდელო სფერო ძალიან რთული არის, როგორც ითხოვს ფიზიკურ დატვირთვას, ესევე მორალურადაც რაღაცნაირად რთული სიტუაციები მქონია. კონკურენციაც ძალიან რთული რაღაც არის ზოგადად ნებისმიერ სფეროში. ბევრჯერ ყოფილა, რომ მოდელების სუდი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ, დიზაინერების ცოტა აგდებული ლაპარაკი და ნამდვილად ძლიერი უნდა იყო მიზანდასახული, რომ ამ სფეროში წარმატებას მიაღწიო. ფეხსაცმელი გადაუცვლიათ ჩუმად, რომ იმას ცუდად გაევლო და ეგეთი მომენტების მომწევ ყოფილვარ კი. მივეჩვია, ვიცი, ჩემი პროფესია შესწავლილი მაქვს, ასე ვთქვა, თავიდან ბოლომდე და ეგეთი რაღაცეებისთვის მზად ვარ უკვე და აღარც ვაქცევ ყურადღებას. პანიკური შემოტევები ან რაღაც მქონდა ხოლმე ერთი პერიოდი და დავიყენე რიმაინდერად, რომ no panic attacks-ზე ყოველდღე მომდიო და ეს და სხვათა შორის ძალიან კაი ხერხი არის იმისთვის, რომ შენ საკუთარ თავ შენი პრობლემა შეახსენო ყოველ დღე. ვიქტორიას სიკრეტზე რა ხდება და არაფერი. სამჯერ ვიყავი კასტინგზე და არ გამოვიდა, ასე ვთქვათ. სააგენტო მეუბნება, რომ კასტინგია და მეც უარს არასდროს არ ვიწახი და ვფიქრობ, რომ ანუ ზოგადად ადამიანმა არცერთ შანსზე უარი არ უნდა თქვას, თუ რომ კიდე შემომთავაზებენ, რომ გავიდე კასტინგზე, აუცილებლად გავა, რატომაც არა. კავერო დამტკიცებული ხარ კალშედონის რეკლამაზე ჯულია რობერტსთან ერთად გაგაზაღება ვერონაში და ანუ მართლა არ მჯერო და თან ანუ მართლა ლეგენდა არის ჩემთვის ეგ ადამიანი და ველოდები ჯულიას რომ მოვიდეს და შემოვიდა დაცვებით, ყველგან დაცვებით მოძრაობდა, საპირფარეშოშიც დაცვა აცილებდა, კოსტადის როლი მაქვს მაგ რეკლამაში და ნუ გამაცნეს, რომ ეს არისო შენი კონსულტანტიო და მოვიდა, ხელი ჩამომმართა, მე ჯულია, მე თაკო, სასიამოვნოა, ანუ გამომკითხა რა საიდან ვარ, რა ვაკეთებ ასე შემდეგ და სხვადასხვის ისოდა საქართველო და ძალიან გამიკვირდა. ყველაზე მეტად რაზეც გავწვდი ის იყო, რომ სამი დუბლიორი ყავდა ერთი ხრის ნაწილისთვის, ერთი ფეხებისთვის და ანუ რეალურად ჯულიას ანუ ვიღებდნენ მარტალის სახე, სადაც უჩანდა და წინა ნაწილი. მე სამწუხაროდ არ მყავდა დუბლიორები, მიდექი 5 საათი მიღებდნენ. ჩვეულებრივი ერთი სასწავლო დღე იწყება
დილის რასაძე, მაგ ლექციები. ლექციების მერე გოგოებთან ერთად ან ჩემს სახლში ვიკრიბებით და პროექტზე მუშაობთ, ან სანმე კაფეში გავდივართ, იქ მუშაობთ და როცა გადაღებები არ მაქვს და კასტინგები, შეულებრივი სტუდენტი ვარ, ასე ვთქვათ. ზოგადად რა, იმ სწორი კვება ვარდიში, ეს არის ჩემი პროფესიის ნაწილი. ანუ ერთადერთი რაც მევალება არის, რომ ვიყო სულ ფორმაში. ის უფრო მსიამოვნებს, რომ მეუბნებიან, რა კარგი ადამიანი ხარ, ვიდრე რა ლამაზი ხარ. ჩემთვის ეგ უფრო კომპლიმენტია, ვიდრე აი გარე. ფიზიკურად ზოგადად არ ვაფასებ ხოლმე რაღაცებს და საფრანგეთში, მილანში უფრო აი ესე, ვისაც არ ვიცნობ, მოდიან ხოლმე და რა ლამაზი ხარ, ესე მეუბნებიან. ტეჟოლი და რაღაცებს. ანუ საქართველოში ძირითადად ესე ქუჩაში არასდროს არ მქონია ეგ შემთხვევა, უფრო აი აქ. რაც ახლა მინდა ის არის რომ რომელიმე ცნობილ ჟურნალის გარეკანზე დავიბეჭდით, როგორიც არის ბოგი ჰარფერს ბაზარი. მივდივარ მაგ მიზისკენ ნელ-ნელა და იმედია დადგება ეგ დღეც, რომ ქუჩაში გავივლი და დავინახავ ბოგის ყდაზე ჩემ თავს.